ის მაღალი კვებით ღირებულებით გამოირჩევა და სასარგებლოც არის. Ცნობილია, რომ მასზე მოთხოვნილება როგორც ადგილობრივ, ასევე მსოფლიო ბაზარზე ყოველდღიურად იზრდება, თუმცა ჩვენში მისი წარმოება მაინც რატომღაც ნაკლებად არის განვითარებული. Დიდი აგრარული პოტენციალი, რომელიც მას გააჩნია, მცირემიწიან ფერმერებს არც თუ ისე მცირე სარგებლის მიღების პერსპექტივას უჩენს. Ნახეთ სალათის ფოთლის მოყვანა და სარგებელი ორშაბათს გადაცემაში აგრორჩევები.